მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო წლის ბორბალი, ასე თემაზე: რა ხდება თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში, თქვენ სივრცეში, რას გიმზადებთ სამყარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხები, ვისაც აინტერესებს, თუ როდის დადგება მის ცხოვრებაში ბედნიერება, როდის დამშვიდდება მისი პირადი ცხოვრება, ან როდის აღუდგებათ დაგარგული ჯანმრთელობა, როდის მოუმატებენ ხელფას, როდის მონახავს სხვა სამსახურს და ასე და ასე შემდეგ. ტარო გაიშლება ხუთ პოზიციად სქემის მიხედვით და დავიწყოთ, შევუდგეთ საქმეს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხები. პირველი: მშვიდობიანი ცხოვრება. ნახოთ ერთი, როგორ ხედავს თქვენს მშვიდობიან ცხოვრებას ტარო. მეორე შეკითხვა იქნება ერთგულება. ერთგულებაზე ვისაუბრებთ. მესამე შეკითხვა იქნება წყალქვეშა დინებები, ვინმე შური თუ აქვს თქვენი. აბა რას ამბობენ თქვენ ზურგს უკან, ხო? აი ეს არის წყალქვეშა დინებები, რაც უნდა იცოდეთ თქვენ და არ იცით. რაც თქვენ ზურგს უკან ხდება. მეოთხე: შური. შური ძალიან ცუდი ენერგიაა. შურს შეუძლია ადამიანის ცხოვრების დანგრევა. და მეხუთე: ღვთის შეწევნა, ღვთის დახმარება, სამყაროსგან თანადგომა, სამყაროსგან მადლი ღვთისა. ნახოთ აბა ეს ყველაფერი როგორ ჩანს ტაროს თვალით დანახული. როგორ ჩანს ეს ყველაფერი? პირველი: თქვენი მშვიდობიანი ცხოვრება. ამოვიღოთ სამ-სამი კარტი, ან და ორ-ორი. ორ-ორი ამოვიღოთ. ერთგულება. როგორ ჩანს აი თქვენ ცხოვრებაში ეს ერთგულება ადამიანების მხრიდან, ან საყვარელი ადამიანის მხრიდან? მესამე: წყალქვეშა დინებები თქვენ ზურგს უკან, რაც მზადდება, რა ხდება თქვენ ზურგს უკან, უარყოფითი ამბები. მეოთხე: შური. რაზედას ვისაუბრეთ უკვე. შური, ეს მაგიის ტოლფასია შური. და ღვთის შეწევნა, სამყაროდან დახმარება. ნახოთ ეს ყველაფერი, განვიხილოთ, ჩავეკითხოთ, შევეკითხოთ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის, ჩემოკარგებო. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. პირველი ნახოთ აბა: მშვიდობიანი ცხოვრება. მშვიდობიანი ცხოვრება. მშვიდობიანი ცხოვრება ნამდვილად არ ჩანს აქ. მეცამეტი არკანი ამოდის, რაღაცა დასრულდა ცოტა ხნის წინ წარსულში. ამასთან დაკავშირებით გაქვთ დიდი დარტი. გაჩვენოთ. ნახეთ, მეცამეტი არკანი და თქვენი ფიქრები. ფაქტიურად დაყირავებული ადამიანი, რომელიც საქმეს ვერ კიდებს ხელს, სულ გეფიქრებათ ამ ამბავზე, ისევ და ისევ გეფიქრებათ. ეს იყო ჩემო კარგო წმინდა წყლის გამოცდა, განსაცდელი თქვენ სამყარომ გამოგცადათ. როგორ ფიქრობთ, როგორ ჩააბარეთ ეს გამოცდა? ორიანზე, სამიანზე, ოთხიანზე და ხუთიანზე? მე ვფიქრობ, რომ სამიანზე. იმიტომ რომ აქ თქვენ ძალიან დარდიანი ხართ, თქვენზე ძალიან იმოქმედაია, გაბატონდა, შეიძლება ითქვას, დაგიმორჩილათ აი ამ განსაცდელმა, ამ ამბავმა. თქვენ ამ ამბის მსხვერპლი იყავით. მეორე: ერთგულება. აბა ვნახოთ ერთი ერთგულება როგორ ჩანს თქვენ ცხოვრებაში. ერთგულება. ერთგულებასთან დაკავშირებით აი ასეთი რაღაცა ამოვიდა. იყო ერთგულება, შეიძლება ეხლაც არის, ან და იქნება მომავალში. გელოდებათ ყოველ შემთხვევაში რაღაცა კარგი ურთიერთობა. მომავლის კარტია მარჯვენა მხარეს, აი ეს. აბა მარცხნივ ავიღოთ ეხლა წარსულის კარტები, წყალქვეშა დინებები. არა, ბოდიში. მარჯვენა, აი ეს, მესამე. წყალქვეშა დინებები, უარყოფითი ამბები. კი ბატონო. წყალქვეშა დინებები, უარყოფითი ამბები. ეს არის, როგორ გითხრათ, არამყარი ურთიერთობა,
რომელიც თქვენ გეგონათ კონკრეტული პიროვნების მხრიდან რომ იყო ერთგულება, მაგრამ მასე არ აღმოჩნდა. Თავიდან ყველაფერი ძალიან ლამაზად დაიწყო, ლამაზი სიტყვებით, ლამაზი გვერდით გომით, თითქოს უნდა ყოფილიყავით ერთად, მაგრამ ერთჩვენიერ დღეს დაინგრა ეს ყველაფერი, თქვენი ილუზიები. Მაგრამ არაუშავს თქვენ ამ ამბავმა პირიქით უფრო გაგაძლიერა და შეგძინათ კარგი გამოცდილება, ისე რომ ამის მერე თქვენ ვეღარ მოგატყუებენ. მეოთხე იყო ეჭვიანობა, იყო ღალატი, შვიდიანის ხმლები, იყო ზურგში დანის ჩაცემა, ნუ რა თქმა უნდა გადატანითი მნიშვნელობით თქვენ ზურგს უკან მოქმედება, თქვენზე საუბარი და ქირქილი და ამ დროს თვითონ რო კარგად გრძნობენ თავს, ასეთი რაღაცა. რაღაც ერთი ურთიერთობა ჩანს აქ დასრულებული. აი დასრულება, აი ეს ურთიერთობა თქვენ ზურგს უკან რაც ხდება. ეს ურთიერთობა დასრულდა. თქვენი გულის ტკივილით რაც თავიდანვე ამოვიდა. ხო, სადგავჩერდით აი აქ მესამეზე. აქ ჩანს არამყარი ურთიერთობა, აი თითქოს თავიდან გეგონათ რომ ერთ ოჯახად უნდა ყოფილიყავით, მაგრამ არ გამოვიდა ეს ამბავი. Შემდეგ აი ამ ამბით თქვენ ჩახართ გაძლიერებული და ეხლა ნახეთ გამოჩნდება ეს სადაც იქ ხართ გაძლიერებული, აი სიძლიერე. ვნახოთ რაში გამოგადგებათ თქვენ. აქ ამოვიდა ტუზის თასები. კი ბატონო, ტუზის თასები, ცოტა ემოციები ჩანს, თქვენი მოწყენილობა ჩანს და ფინანსური სიძლიერე. აბა ვნახოთ, თითქოს სამყარო რაღაცნაირად ხელს გიწყობთ, თითქოს ბონუსებს გიგზავნით ფინანსების სახით, თუ რაღაცნაირად გული გაგიკეთოთ, გაგახალისოთ, თუმცა ფინანსური სიკეთები არ გაწყენდათ ნამდვილად. აბა ვნახოთ კიდევ, შევხედოთ ერთი როგორ ჩანხართ. ეს არის პროგნოზი 1-დან 30 დღემდე. 1 თვე. ერთი თვე. აბა ვნახოთ ამ ერთ თვეში როგორ ჩანხართ თქვენ. ამ ერთ თვეში როგორ ჩანხართ. ამ ერთ თვეში ჩანხართ თქვენ ასეთნაირად, თქვენს გვერდით ჩანს აი ეს პიროვნება. პარტნიორი მამაკაცი, შეიძლება ეხლა თქვათ რომ სხვა საკითხზე რატომ არ ვსაუბრობ. ამოდიან. ამოდის ეს პერსონაჟი და რა გავაკეთო. ამოვიდა ადამიანი, რომელსაც აქვს გრძნობები თქვენს მიმართ. თქვენ ოცნებებში ხართ. ვკითხულობ, როგორც რებუსის პრინციპით, თითოეულ არკანს. ოცნებებში ხართ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მოგწონთ ეს პიროვნება. აბა ვნახოთ, რამდენად არის შესაძლებელი, რომ თქვენთან იყოს ეს პიროვნება. თქვენ ჩახართ, აი ძალიან ბედნიერი, ძალიან გახარებული. კვერთხების დედოფალი ჩანს. ძალიან გახარებული, ძალიან იმედიანი. აბა ვნახოთ, იცით რა არის, ნახეთ. აი ერთმანეთის გვერდით ამოვიდნენ. კვერთხების დედოფალი და თასების მეფე. გვერდი გვერდ არიან. გესმით რა ხდება? აბა ვნახოთ ერთი რა განვითარება იქნება ამ ურთიერთობას. ერთ თვეში, ეს არის პროგნოზი, ერთ თვეზე. რა განვითარება იქნება ამ ურთიერთობას? სამყარო რას გიმზადებთ? ვნახოთ აბა. მე-18 არკანი ამოვიდა თვარე. თითქოს ხანდახან აი წაგიღებთ ხოლმე ეს წარსულის ფიქრები და რა გინდათ ეს წარსულს დაეხსენეთ. გესმით? წარსულს დაეხსენეთ, იმიტომ რომ აი ეს ახალი პიროვნება ისედაც ემოციური ადამიანია და ცოტა მძიმე. ამასაც ახასიათებს ცოტა ფიქრები და თქვენ მაინც იყავით ცოტა მხიარული, ხო? ისიც ფიქრიანი თქვენც, ფიქრიანი ორივე წარსულზე ფიქრობს და ესე ურთიერთობა არ გამოვა. იმპერატორი, ნახეთ როგორი ადამიანია ეს იმპერატორული, ძალიან კაი კაცი. იმპერატორული თვისებებით. ვაჟკაცი, ნამდვილი. ნამდვილი ვაჟკაცი გიდგათ თქვენ გვერდში. დაგიდგებათ, თუ ეხლა არ ჩანს 1 თვის მანძილზე, 30 დღის მანძილზე აი ეს პიროვნება დაგიახლოვდებათ თქვენ. შეიძლება უკვე არის კიდევაც ამაზე საუბარი, შორიდან გიყურებთ, გითვალთვალებთ და აუცილებლად გადმოდგავს ნაპირს. აი თქვენი მოცდის რეჟიმია, გესმით? აი რომ გინდათ ისეთი რაღაცები მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, რომ ბოლოს
თქვენს გაიხაროთ რა, აი რომ უყურებთ თქვენს მეგობრებს, თქვენს სადაკალოში რომ იმას ქმარი ყავს, იმას ქმარი ყავს და აოჯახდნენ და თქვენ კიდე მარტო ხართ, თქვენც კიდე თქვენი წილი ბედნიერება, რატომაც არა. ელოდებით აი აქ, ელოდებით, ნახეთ. აი ელოდებით თქვენს ბედს და იქნება კიდევაც. აი თქვენი ბედი, იმპერატორი. Და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ მე არ ვიცი ეს ადამიანი ვინ არის, სამსახურშია, რამის უფროსია, დირექტორია, მართველია თუ ვინ არის, რაღაც თანამდებობის პირი ჩანს. აი რაღაცა განყოფილების უფროსი, ან თლად უფროსი, რაღაც აი ესეთი ვინმე ჩანს, იცით? არ არის ეს დაბალი პოზიციის ადამიანი. არის კომპეტენტური ადამიანი. Და ამოვიდა კიდევაც, ნახეთ, მონეტების ტუზი, ეს არის ფინანსური სიძლიერე, თქვენ ამ პიროვნებასთან დაახლოებით გაძლიერდებით ფინანსურად ასმაგად. იმიტომ რომ მასთან ურთიერთობა, მე როგორც ვხედავ, ეს პიროვნება სერიოზულად გიდგათ გვერდით. ჩანხართ როგორც დედოფალი და მეფე, აი ისე. თქვენი ურთიერთობის გაგრძელება, კი ბატონო, ცხრიანის კვერთხები, სხვათაშორის აღატომღაც იკავებს თავს ეს ადამიანი, არ ვიცი რატო. რატომ იცით? არ არის პატარა ასაკის ადამიანი და პატარა ბიჭივით ვერ წყვეტს უცბად. უცბად ვერ წყვეტს რაღაცას თავის ჩანაფიქრს. ჯერ ფიქრობს, ამიტომ თქვენ უნდა დაეხმაროთ ამაში, რომ მან გადმოდგას თქვენკენ ნაბიჯი. გადმოდგას თქვენკენ ნაბიჯი. ეს კაცი მარტო არ არის, მის ზურგს უკან ქალბატონია. ქალბატონია. სავარაუდოდ ალბათ ყოფილი, იცით? ან ყოფილი საყვარელი, ან ყოფილი ცოლი. თქვენ ერთ ოჯახად ჩანხართ მაინც, ყველას და ყველაფრის მიუხედავად. აი ადრე თუ გვიან თქვენ ჩანხართ ერთად. აი ჩემო კარგო, ასეთი მშვენიერი, უმშვენიერესი პასუხი ჩანს ერთი თვის განმავლობაში. იცით რა არის? ეხლა ყველაფერი ეს შეიძლება ერთ თვეში არ მოხდეს, მაგრამ ერთ თვეში ჩამოყალიბდება ის ურთიერთობა, რასაც შემდეგ მოყვება. აი ეს ეცადეთ ყველანაირად, რომ ეს ადამიანი შეინარჩუნოთ სიყვარულით, სითბოთი, მზრუნველობით. გირჩევთ, გირჩევთ, იმიტომ რომ ძალიან კარგი პიროვნებაა, ძალიან კარგი. და თქვენც დაოჯახდებით ისე, როგორც თქვენი მეგობრები დაოჯახდნენ. აი ესე, გისურვებთ ბედნიერებას და კარგად ყოფნას. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემ სარხზე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ ტაროსთვის, ხო ტარო გიჟდება საერთოდ ისე მოსწონს, თავისებურად მოლაპარაკეა ტარო, გვირჩევს, გვესაუბრება, გესმით, გვაფრთხილებს. და ტაროსთვის აუცილებელია ესეთი კარგი სიტყვები, მოფერება და ასე შემდეგ. ხო, მოკლედ, ვისაც დაგაინტერესდებათ პერსონალურად ტაროს გაშლა ჩემთან, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-383. ვიმეორებ, 599-577-383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, ჩავუსხდეთ და ვისაუბროთ. აი ასე. მინდა გესურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, დიდი სიყვარული და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.